იუხდება საფხულს ჩემო მარიკა ჰაერის ხვა რუჯი და ფუფუნება მაგრამ ასევე საფხულთან ასოცირდება მუსიკა განტვირთვა თუ განტვირთვა გვინდა და კარგი მუსიკა ნეკასების კვერაძე ყავს სტუდიაში რომელსაც როგორც იქნა დაადგა საშველი და ვიდეო გადაიღო ვიდეო ისე კი არ გადაიღო კინო რეჟისორი გვანცა მეფარიშვილი შეაწუხა ამისთვის და გვანცა გადაიღო მოვაწყინე დიდი კინოდან მომუზიკე გავაგზავნოთ რომ გვანცას მუზა აღმოჩნდა ნეკა ნეკა მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისათვის და იმისთვის რომ დაგაინტერესდათ ამ სიახლემ ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი რაც შენ გიკავშირდება და მოდი გვითხრა რა სიმღერა და როგორ გადაწყდა და გადაღებებზე და სანამ ამ ყველაფერზე ვისაუბრებდით მოდი პანდემიის ესე დროს არის რაღაცა შაბლონური კითხვები რომ ვინ გადაიღო ტექსტები და წერა გადაღებებზე რა მოხდა უცნაური ჩვენ ამას არ შეგეკითხებით თქვენ თვითონ მოხდა შეგეკითხებით პანდემიის პერიოდში რა შვებოდით პანდემიის პერიოდში ყველაზე კარგი რაც გავაკეთეთ მე მგონი ერთ-ერთი ეს ვიდეო იყო ისე ალბათ ყველაზე მეტი დრო ოჯახის წევრებს მოვახმარეთ რაღაც ახალ მუსიკალურ იდეებზე ჩამოვყალიბდით და შემოქმედებითაც რაღაც სარგებელი ქონდა ამ პერიოდს თუმცა ალბათ ყველაზე რთული იყო ის გამოკეტილი რეჟიმი რომელიც გავატარეთ ოჯახში თუმცა დიდი სიყვარულით და სასიხარულოდ ბავშვებისა ეს პერიოდი გამოვიყენეთ დადებითად რაც შეეხება სიმღერას დიახ თავარ მიზეს რისთვისაც გესტუმრეთ ეს გახლავთ საერთოულებრივი ავტორის ჩემთვის ძალიან ძვირფასი ლილიკო ნემსაძის სიმღერა რომელიც მან წლების წინ მომცა შესასრულებლად არც კი მახსოვს დაახლოებით შეიძლება 15 წელიწადს კი იყოს გასული და სხვადასხვა კონცერტებში ამ სიმღერას მღეროდი და ვასრულებდი ჩემთვის ძალიან ძვირფას ასევე მუსიკოს და მეგობარ ნინო გულიაშვილთან ერთად და შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ჩაგვეწერა. ალბათ მსმენელი შეამჩნევს რომ ჩემი რაღაც მუსიკალური კარიერა არ არის ძალიან მრავალფეროვანი კლიპებით გაჯერებული. შესაბამისად მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემს გვანცას, უახლოეს მეგობარს და ძალიან ნიჭიერ ადამიანს, თუ კი რამევა გადაღებული, ჩემო ყველაფერი გვანცას გადაღებულია თითქმის. ფოტოშორის გვანცა ჟურნალისტიკიდან წავიდა დიდ კინოში, არა მხოლოდ კლიპებში და იქნება ამის შესახებაც მოგვიყვეთ, ხო? თან სარეჟისორო მიმართულებით. თითქმის 20 წელი ვიმუშავე ტელევიზიაში და მერე ნელ-ნელა მოხდა ისე რომ წავედი კინოში, მაგრამ ეს მაინც შოუ ბიზნესისკენ იწყებს. ნელ-ნელა გადაკაჩვა. მე ვაცდენ გამამდმებით ხუმრობით ვამბობ კინო და მწყვეთ ხოლმე, თუმცა ეს კლიპი ესე არ დაგვიგეგმავს რომ ამ საოცებად ამ სიმღერისთვის უნდა ყოფილიყო გვანცას აქვს ერთ ძალიან კარგი ხრიკი რომელზეც ალბათ თვითონაც გვეტყვის რომ გამოდმებით იღებს ხოლმე ჩემს მნიშვნელოვან ფაქტებს შემოქმედებითი ცხოვრების ემატიანე ყოფილა შენ არ გამოვიდა კამერით დაყვება ანუ ეს გინდა თქვა არა ყოველთვის კამერით არ დამყვება მაგრამ მნიშვნელოვანი ღონისძიებები რაც არის ასახავს ხოლმე და ახლა მოყევი როგორ შეკარიეს ყველაფერი პრაქტიკულად გამოვიდა რომ აი შოუ ბიზნესი ის არ არსებობის რაღაც მომენტში გამო გადავწყვიტეთ რომ მოდი ბექსტეიჯები გადავიღოთ, დავაგროვოთ, რა იცი რა შედაგჭირდება და ეს ის შემთხვევა, როდესაც აი შემთხვევითობების პლასტი განსაკუთრებით აღმოჩნდა საინტერესო, იმიტომ რომ რასაც გვეგმავდით, ის არ გამოვიდა პანდემიის გამო, სამაგიეროდ გამოვიდა ესეთი ბექსტეიჯი დაწყობილი ვიზუალური მასალა და მე მომწონს ყველაზე ძალიან ის რომ ამ ბექსტეიჯში ნეკა მართლა ბუნებრივი იყო, ისე დროს მივდიოდი, თოდესაც ბუნებრივია, ნეკა არ შეცარტა. მაგრამ აი კადრშიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არტისტი, როცა ემზადება სცენაზე გასასვლელად და უცბად მას კიდე იღებს ვიღაც. და რა არიცი რო გიღება? ხო და აი ეს არა კომფორტული მდგომარეობა, რომელშიც ნეკას ვაქცევდით ჩვენ და ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი ქმნიდა პერსონაჟს და უცბად გაჩნდა რაღაცნაირი გმირი, რომელიც მოერგო დრამატურგია, რომელიც მოერგო აი ამ ვიდეოს. გვანცა მე მგონი თქვენ რო ახლა ხმა მოიღეთ და გაიგონა ხმა ჩვენმა მაყურებელმა, ყველას გაახსენდა თქვენი სიუჟეტები, იმიტომ რომ ხმა ძალიან ისე დასამახსოვრებელი და ძალიან საინტერესო გაქვს. ძალიან სპეციფიკური პროფესია ჟურნალისტიკა, ნიკოლოს და მეთანხმები. ამდენი წელი ამ საქმეში ვართ ყველანი ერთად და როგორ შეიძლება მომუნდეს ადამიანს, რომ ეს დაამთავროს ეს ეპოქა ცხოვრებაში და დაიწყოს უკვე კინო? არიკა, რამეს ხوار ფიქრობ? კითხოთ აბა რა გვეტყვის იქნებ მომანდომოს პასუხი განაპირობებს შოუ ბიზნესში მერე მეწაგი კინოში არა ძალიან საინტერესოა თვითონ ეს გზა როგორ შეიძლება ადამიანმა შეცვალოს თავისი
Ասա կարիերա անսակնեմը, թումցա ձալիան շեցլաց արգամովի դա իմտորով կիդևակ էթեպ տել է պրոդուկցիաս, դա իխլա գամովի դարով չեմ սադեպի ուտով պիրվալի պիլմի գամոդիս ծելս, որյատասոց ծելս, էս արս Հուրմեր շեսած լեբելի խոպիլը խսովնի սաղամը մոսացխենի արգամոսուլի խո, այս է չեպասելա։ Մոգցադա չույն կոնդա գադացխոտելի, չույն արա կութայի սամ դիդեբուլ կալակս գադացխոտելի ու ես սաղամը չագվետանա կութայիշի, գետամաշամ Սիսը դիտեպուլ արտես տրոգործար բատոնի երոսի մանչգալծ է, նեկա, գաչերտակ իտես խա պրոյեկտ է, բիտքենի այամը։ Ձալիան բեորի պրոյեկտի գաչերտա, ձալիան բեորի տագեգմիլի կոնցերտի մոյիղսնադա գադայի դոգան Հագրամր աղացներատ ալբատ ալմ ունդավոյցատոտրը դադեպիթատ գամովիղ ենոտ շեմուկ մետ մադամիան մեզ պերիոդի, շեմուկ մետ էպիտի իդեպիս դասագրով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  Մինտեկրիրը դավամատը, դա ուծիլովը տաղողնիշնը, իշե մկմետը բիտիչ գուպիր, ոմլեպից կմնի են եմ պրոդուկցրոմ դենաց իմ սամդա որձուչ չմա կուրաբելի շեմ դեկսիամ ունեբաս իղեպս, ես են յարյան առջոլը բրույ ախալկած դեպի մեկ անձս գունձվեց ախիան բիճեպս, ոպերատորը բի գյուրգի զանգուրի, ախո գաչը չիլածը մոնտաժի գյուրգի մատեմզածը, Մուսիկաստան թանխոյդրաշի է դե իսատքմելի չանսի մեմոցի, թրած վիտոն կատմոստա ամսիմ գերաստան էրտած։ Ավությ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  Չույն արգեմ շույդով է բիտ, չույն է խալ նախոտ վիտեով, մերեք ավակցելով ծավումարիք, թխով։ Mm-hmm.
როგორა მოიხედა ბოლოს დაინახე? იცი რა, გულწრფელობა იგრძნობა. აი ძალიან სწორი ხერხი მოგიძებნიათ. თქვენ რო ნიშანდობლ გადაღება რო არ დაგეგმეთ და აი ესე ამ არაჩვეულებრივ სიმღერას და აი ამ სიმშვიდეს რო თქვენ პარალელურად აგროვებდით ამ მასალას, რომელიც ძალიან მოუხდა და აი ეს გულწრფელობა რა ძალიან რთულია დაგეგმილი გადაღების დროს და როცა თან და თან იღებ ერო გამოდის ის როგორც გამოდის გილოცავ გულწრფელად. ჩემი შეკითხვა იდეაში ის იყო რომ ამ პანდემიის პერიოდში არის რეგულაციები გადაღებებთან სპექტაკლებთან ყველა ხო სახელოვნებო დარგში და ეს როგორ გადალახეთ და როგორ დაიცავით ხო მაგრამ კადრები რომ ნახე მერე მივხვდი რომ ზუსტად ის გადაღებული დაშვებული ფარდები დაკეტილი კარებები ასეა გადაღებული მაგრამ სიცარიელეც არის ზუსტად განწყობის მომტანი რომ აი რა გარემოშიც ვართ და როგორ ხასიათებს ალბათ ჩვენი რეალობის თამდევიც არის ალბათ ამ წელიწადში რომელმაც საკმაოდ დაგვაფიქრა ბევრ ამაზე ადამიანები. ნამდვილად მე მინდა გულწრფელად ორივეს წარმატება გისურვოთ. უმეტესი მადლობა. ძირფასი ადამიანები ხართ, არა მარტო ჩემთვის, ყველასთვის და მგონია რომ კიდე ძალიან ბევრ საინტერესო შეესთავაზებთ ჩვენ ძირფას ტელემაყურებელს ნეკასების კვერაზე და გვანცა მეფარიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები, რომელთანაც ვემშვიდობებით. უმეტესი მადლობა.